scattered all around the floor. Reaching for the phone, 'cause I can't fight it anymore. And I wonder if I ever cross your mind. For me it happens all the time. It's a quarter after one. I'm all alone and I need you now. А, по-моему, уже как слегка грустно. А, да, да. Что там? Ацкриала, цители шампанеулия шехет. Видео было класс, мы тебе пошли в пару. Чикеби моаца, а мой ветра макена на воду и травой цвет. А шампанеулия везде, факет, а мой ветра. ხანჯლები შეიარაღებულები ვარ და ეგ პერს მუსტს გავავლებ. წინ ვერ არ დაგვიდგება. ქალი მოყავს, მივდივარ ჯვარს ვიზერ. მე გამიერ და საფრთხე გასა. ხომ არა, ორი ოჯახში გამიგრებული გულები ხო და. ოდი ზადა ჩანაფიქრი ვადებდება და გავედი. სერი ზადა წიგა ვარ. ოდი მომე. She's all laid up in bed with a broken heart, while I'm drinking Jack all alone in my local bar. And we don't know how we got into this mad situation. Only doing things out of frustration, trying to make it work, but man, these times are hard. She needs me now, but I can't seem to find it. Don't know how we got to this man.
messes and God's test. Someone help us cause we're doing our best. ხოლმე გამოიწიეთ რა შეიძლება. Ну,
მოდი გზას გამომეთოვისებ რა დავლოცოთ და აბა აქედან გავაგზავნოთ ჩვენი სლავიეზი მინდა ეს უკვე ცხოვრისკენ სადაც ეს ჩვენი ჯიგარი ხო წერები რა დაიწერენ სადაც უკვე ღვთის წინაშე და ღვთის გავლენის წინაშე ოფიციალური მეუღლენი გახდებიან და გავაგზავნოთ ჩვენი დაახლოებით რა დაგიწერეთ ბავშვები უკან გამოდიან დედა მოდი დავლო აქეთ გამოიხედეთ აქ ის ხალი აქეთ გამოიხედეთ მერე მეც ბოლოს ვარ მარიკას დედა მარის დები არიან და ყველას როგორც უხარია ჩვენიანებს როგორც უხარია დედაშენს როგორც უხარია ისე ყოფილიყავით ორივე და გამრავლეთ როგორც მშვიდობით აქვთ მოსული ისე მშვიდობით ჩასული და ჩამოსული არ დაიხარი ერთი იყო ჩვენი წყალობები ინგა მო შემოგვერთი ერთი იყო ჩვენი მარული და ნაკა ბედიერები გამოგოდი ცისა ნუ და მე ჯანხროვა და ბედიერება გამოდიცა სული ხარ და ბედიერი ბედი მალობა კეთილი ბედიერი ათელი დღე სიხარული გავსავსე და ჩვენი მეგობრები ჩვენი ნათესავების გვერდში არის ამბავში ეს ყოფილიყო პირველი და ძალიან მრავალი შემოქმედი მოსულა, მაგრამ ის არის, რომ მაგათა ეს და შეიძლება.
The dawn is breaking, a light shining through. You're barely waking, and I'm tangled up in you. Open your closed, where I follow you'll go. I worry I won't see your face light up again. Even the best fall down sometimes. Even the wrong words seem to rhyme. Out of the doubt that fills your mind, you finally find you and I collide. Got you. Just get on the phone. I got you.
come and pick you up if I have to. What's weird about it? Swear right at the end. Mad about it, just figured it out in my head. I'm proud to say I got you. So I had to say goodbye. Let's be bigger than that. And remember, the pulling out door when you're all alone. Won't survive it. No drama, no need for a show. Just wanna say, I got you. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედი მსუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. Да ну шемиванებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აც და მარადის და უკუნითი რომელმან ყოვლად ბრძნად მეფეს დაპლაჩნია და მათ ზედა ყოვლა წმინდა სული შეა და მათ მიერ ყოველი სოფელი მიანათა კაცმა ბარო კიდევა Ეკლესიისა, შენისა, დაიცა.
და ყველ მოყვარენი სახლისა შენისა შვენი ერებისა შენი გინი ნაცვლად ადიდენ თაებრივი და ძალიდა შენდა და მიგანიტევებ ჩვენ მოსახლდა შენდა გამიტუ შენი არ სიმტკიცე და შენი არ სუფერა ძალიდა დიდება ამისა გაძისა გაძმინისა შენისა აწდა მარაბისა და უკუნიტი ამისა Thank you.
აცხოვნე დევი შენი, აკურთხე სამკვიდრებელი შენი, სავსებაი ეკლესიისა შენისა დაიცე, წმინდა ხვენ მოყვარენი სახლისა შენისა შვენიერებისა, შენი გინი ნაცვლად ადიდენ ღვთაებრივითა ცალთა შენითა, და მიდავიტევებ ჩვენ მოსართა შენდა, რამე თუ შენი არ სიმტკიცე და შენი არ სიმტკიცე, ძალი და დიდება მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწმა მარადისა და უწმინდისა. Ano, ჩვენ რომელი ხარ
a kid, the things I did were hidden under the grid. Young and naive, I never believed that love could be so well hid. With regret, I'm willing to bet, say the oldie again. It gets harder to forgive and harder to forget. It gets under your shirt like a dagger of work. The first cut is the deepest, but the rest are flipping hurt. You build your heart of plastic, you're cynical and sarcastic, and end up in the corner on your own. Cause I love to feel love, but I can't stand the rejection. I hide behind my jokes as a form of protection. I thought I was close, but under further inspection, it seems I've been running in the wrong direction. Oh no. Getting your hopes up when all you're ever getting is choked up. When you're coked up and can't remember the reason why it broke up, you call her in the morning when you're coming down and falling like an old man on the side of the road. Cause when you're apart you don't wanna mingle, when you're together you wanna be single. Ever the chase to taste the kiss of bliss that made your heart tingle. How much greener the grass is with those rose tinted glasses. But the butterflies they flutter by and leave us on our asses. Cause I love to feel love, but I can't stand the rejection. I hide behind my jokes as a form of protection. I thought I was close, but under further inspection, it seems I've been running in the wrong direction. There's fish in the sea for me to make a selection. I'd jump in if it wasn't for my ear infection. Cause all I wanna do is try to make a connection. It seems I've been running in the wrong direction. Oh, oh. Burning low, only miss the sun when it starts to snow. Only know you love her when you let her go. Only know you've been high when you're feeling low. Only hate the road when you're missing home.
ο Ιζονάμας Ιππέα, να δω το Τζοτζάς, θα έρθω να κάνει αεροσχόλη σε ζά, θα έρθει αεροσχόλη σε ελεύθερη, συγχάνοβιτς. Έτσι, σε αυτές τις δόλους, θέλεις μου λέει, τσάνοβιτς τους. Κι ο Βαλάντας, σε περιορτέ, βιτάν πέμπτη τσιχάρος, ήλωτς αυτρεβαντές, θα κυσούρε το μέσα, θα τσιχάρος χωρίμε σύγχρος, Σίζες χοντ, σίζες απλωτισμέντεβι του Σένεβα. Μάνλωτ, μιτζουαρέτ χοντ.
იმენ წამედით ხო თქვენს სიჩუმეს თქვენს ურადებას და რამდენი წამედით შეგვიძლია ყურადღება მიმართოთ. Ну, როგორ ჩანჯა, სამომია დაბაში. მეგობრებო, შეიძლება ერთი რამოდენიმე წამი, 60 წამი თუ შეიძლება მომისმინო. მე მე სამოში გავწერე. მე ნამდვილად აღარ შეგაწერე დამიჯერე. მე ამ სიძეობა და მე ნამდვილად ცხოვს აღარ მე. თუ შეიძლება მეგობრებო, ხო შეიძლება ერთი ნიშა ამოვიდეთ. Ну, კარგი, თუ ვინმე გართული არის საუბრი და მაინც ამოვიმსმენს, აი როგორც იქნა ჩამოყალიბოს სიტუაცია. გაგიმართოთ ყველას მართლა. ყველას პირველ რიგში უგუნესი მადლობა ბრძანებისთვის, უგუნესი მადლობა დაფასებისთვის. მე აქ ისეთ სახეებს ხედავ, რომელიც ჩემს ძალიან საყვარელი არის, რომელიც ჩემს ჯერ უცნობია, მაგრამ ყველაზე ისეთი ნაცნობი იქნება, რომ შეიძლება ძალიან მართლა საყვარელი გახდეს და ძალიან უში ჩამწონდეს გახდეს. ყველა დიდი მადლობა მომზადებისთვის და მე მინდა ბატონი ზვიადურად ეძებო. რომელიც დღესდღეობით მე ნამდვილად როგორც მეგობარი, როგორც ოჯახის მეგობარი, როგორც ჩემი მეგობარი, როგორც ჩემი ოჯახის მეგობარი, ვერჩი დამიდგება და როგორც საჭირო არის ქართულადაც წეს, როგორც შეეფერება, ზუსტად ისე ხუთიანზე ყველაფერს როგორც საჭიროა, ისე შეასრულოს. ბატონო ზვიერ, გადაგერძელებ. და ნუ თქვენ შეიძლება იცით. მე თქვენ მიმართ როგორი დამკიდებლება მაქვს, როგორი სიყვარული მაქვს. რას გარკვეულად თქვენ თუ ვითხარით შეთუ და ჩემი ოჯახისთვის და თუ რა რა მიგწნობს გულში თქვენს ვინმე. ორმეს მადლობა და იმედი მაქვს კი არა და დარწმუნებული ვარ 100%-ით რომ ამ სიტუაციას ისე გამხიარულებთ და ისე მიხედავთ როგორც საჭიროა. დაიმიმადოთ. ანუ მე უფრო გათიშკრომდა იმით რომ ეს ლევანი და მარი სვეტი ცხოველში ჯვარი დაიწერა. დაიწერა მართლმადიდებელი ეკლესიაში. დინება ჩვენს ეკლესიას. მის წინამძღვარს დინება ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს. ვითხანს სიცოცხლე, ჯანმრთელობა, ბედნიერება, რათა ესეთი ლამაზი წვილები მის ხელდასმით კიდევ და კიდევ მომრავლებული იყოს და გამრავლებული იყოს. მერქი იყოს ჩემი ფარველი, ჩემი ლევანის და ჩემი ნარის ფარველი. ვიდეოი ჩემი ოჯახისა, მართლმადიდებლო ისა. მართლმადიდებლო, ქიდი ჯურის მატარებლობო, გაგიმარჯვეთ და კარგად იყავით, ბერთმა გაძინდოთ მაგას ქვენი ჯვარი. დიდება იყოს პატრიარქისა და ეკლესიისა, დედა ეკლესიისა. თავიანთი წინამძღვრები და თავიანთი ყველა იმ ლამაზი ხალხი, რომელიც აი მათ საკურებას ატარებს. გაგიმარჯვეთ მათთან ერთად, თითოეულ ქვენ ოჯახთან ერთად. მეფეს შვიდობა მოუწია, კარგად იყავით. ბედნიერად და ჯანმრთელად. ამ ლამაზი ადამიანის ბედნიერების გარშემო და პირველ რიგში ესენი არ იქნებოდნენ და ვერ იქნებოდნენ თუ არა მათი ლამაზი ოჯახები. მე ვიზატო როშერიზეების და შავადავის ოჯახების ბედნიერება დაავლოსო. იმ ოჯახების ბედნიერება საიდანაც აი ეს ორი ლამაზი წვლილი ორი ეს ადამიანი გამოვიდა და შესანიშნავი ოჯახი შექმნა საპირედებს. ოჯახებს გაუმარჯოს, დემეპატარტის ოჯახებს გაუმარჯოს, მათი თამადობი თითოეული ჩვენი ოჯახებს გაუმარჯოს. ჩვენ ბედნიერებას გაუმარჯოს ამ დიდი და ლამაზი ოჯახების ბედნიერებასთან ერთად და ეს ლამაზი დღეები აი ესეთი ჯერ ქორწილი, შემდეგ ძეობა, ნათლობა და ასე შემდეგ მეთმა ჩვენს ოჯახებში ნუ გამოდიოს. მოგინოცავთ ჩვენს ოჯახებს დევანდელის ბედნიერებას, კარგად იყავით და ძლიერად ყოფილიყავით. ჩვენ ბედნიერებას გაუმარჯოს. Yeah.
ჩვენი შეკრების მიზეს მარის და ლევანის ვარგეთ ნებება დარდას ლევანი არი ჩვენ გაგეზელი შეკრება ყველაზე ლამაზი რაც კი არსებობს ყველაზე დიდი სიკეთე რაც კი არსებობს მე დარწმუნებული ვარ რომ აი ამ დაბაში ყოფთ არ დაიშურებს ვერთის არაფერს რა ის ჩვენ ლამაზი და თაფის ჩვენ გაჩვენოთ მარტო ესენი კი არა ის დარბაზში არის ვინც ვერ მოვიდა ვინც გაიგებს იმიტომ რომ თქვენ ახალგაზრდებს არაფერი სწორედაში ისეთი არ გაიგეთ რომ ვინმეს რამეს გარდა იმისა თი შურისა რომელიც შურის არის სიყვარულისა სილამაზისა სხვაში ვერაფერში ვერ შემოგედავებიან და ნურ შემოგედავო კარგად იყავ პირველში მინდა ისურვოთ გამრავლება სულიერი სიმშვი დიდი სიყვარული სიყვარული რომელიც თქვენში არის დღეს ადუღებული გადმოსულიყო შეკიდან მაგრამ ეს უკდავარ უცვლელად აი სულ უნდა გადმოედინებოდეს აი დიდ სიყვარულს გაომარჯოს რომლითაც თქვენ სიამაყებდა თითოეული ჩვენთანაც რომლითაც თქვენი მშობლები ამაყებდა ყველა მშობელი იმას ფიქრობს რომ შვილი ყავდეს აი შვილის გაჩენა ყველაზე დიდი ბედნიერებაა მისი შემდეგ გზაზე დაყენება ანუ სწავლა და განათლება რას სწავლის მაგას მნიშვნელობა არ აქვს სიკეთე უნდა ისწავლოს და კაცობა ქალობა უნდა ისწავლოს აი ამის შემდეგ მე რეიცება ის დაზე ფიქრი რომ მათ ოჯახი უნდა შექმნან და როგორც ხელს დაკავდა თელი ცხოვრება ელოდები იმ ხისაგან ნაყოფის მიღებას აი ეს ელოდებიან და მოდი აი დიდ სიყვარულს გავამართოს რომელიც თქვენ შობებს თქვენს მიმართა ამაზე მეტი სიყვარული გარდა იმისა რომ დიდი ხმანჭი და არ არსებობს არ შეიძლება და იმიტომაც არ იმ ათქვამი რომ შობლის ამას შობლის სიყვარულს ვერ გადაიხდი ვერც ხელის გულზე მოწმით და ვერ ახერხებ ჩვენი სიყვარულის ჩვენი აი შობლის პატივისცემის გადახდა ჩვენი სიყვარულის გადახდა იქნება ბევრი შვილები გეყოლება და მათაც ისევე ლამაზად დააყენებს როგორც ჩვენ ნახავთ ჩვენ ახალგაზრდას გავუმარჯოს ჩვენ შეუღლებას გავუმარჯოს კანონიერს ამტკიცებს მართლმადიდებლურად ერში გატარებულს ჩვენგან დაგდასურს აი ახლა თითოეული ჩვენგან ჩვენ სამეთერო ჩვენი სიყვარული ჩვენ გეფერები აი ამას გავუმარჯოს და ჩვენ ცხოვრებას გავუმარჯოს მომავალს იხარებ და იმრავლე ჩემო ლამაზე კარგად იყავით ნებება დარდას გავამართ გავამართ ჭიროორდა და ინოორდა თავახარგად
აჯერ მოგწიმე ქალშიკაცაზე ვიჯერ ქალბოსაც Oh.
ამ ორ ლამაზ ახალგაზრდას ვერც მოვატვილებს და არც ვამილებს მოწვილებას, რომ ისინი არც წეროს მოუყვანია, არც კომბოსოს ფოტოებში ვიმოვია. აი ეს ორი ახალგაზრდა ლამაზი ადამიანი შექმნილია თავიანთი მშობლების მიერ. აი მათი შემოქმედება, როგორც გახერება ისინი, აი შემოქმედება გააკეთავ, აი ეგრე გამოდო. მე მინდა ის დიდებული ხალხი ვაგერზელო, რომლებიც დღეს ყველაზე მეტად ბედნიერები არიან. მე დავიწყედი მაინც ჩემთვის უფრო, რა თქმა უნდა, სტუმრებს მოეწყინებათ, სტუმრებს მოეწყინებათ და ვიტყვიესე ხალბატონ ციცანას ვაძღერებს. ჩემს უახლოეს მეგობარს გავამართოს. ციცანა ჩემი ბავშვობის რო იტყვია, ჩემი ახალგაზრდობის მეგობარია. ალ 71 წლიდან 72 წლიდან ერთად მოვდივარ ჩელოცისთან. ვისწავლეთ ერთად ალტექი ცხოვრების გზაზე და აი ასე მოვდივარ დღემდე. ჩემ გმირ დედას გავუმარჯოს, ქალბატონ ცისანას, რომელმაც აი მართლა გმირი დედობა გააკეთა იმისათვის, რომ აი ეს ლამაზი ვაჟკაცი ეჩუქებია ჩვენთვის. მასთან ერთად მე მინდა მოვიგონო მისი მეუღლე. სამწუხაროდ ჩვენ არ ვიცით ბატონი ნუგზარი რამდენი ეწია, მაგრამ ჩვენ გულში მაინც რადგანაც ჩვენ არ ვიცით მისი უზრუნო დაკარგვის ამბავი, მაინც ვიტყვით, რომ ის ჩვენ გულში ცოცხალია. მეფლა ქრასო ცოცხალი იყოს, მოლოდინია და ეს მოლოდინი გამართლებული იყოს ხალხო, გამოჩენილიყოს და ენახოს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ისეთი ვაჟკაცი იყო, რომელმაც ჩემთან ერთად ახალგაზრდობა გალია. ყველაფერში ვაჟკაცური იყო, ვაჟკაცური იყო საქმიანობაში. თუნდაც ავიღოთ პოლიტიკა შეეწირა, რომ იტყვია, საქართველოს შეეწირა, რომ იტყვია და თავისი ოჯახიც აი ამიტომ გაცვალა პოლიტიკაზე. სამწუხაროდ ესეა, მაგრამ აი ეს ყველას არა აქვს ამის გაკეთების რო იტყვია შანსი და თავი, რომ არ მინდა უხეშად გავამივიდეს. მშობლები ვაგარძელო ჩემი მარის. გაგიმარჯვებთ ბატონო, სიკეთე მოგცეთ მეტყვა და ბედნიერება დღეს ვიფას მეუღლესთან ერთად. კარგად იყავით და თითანს იყავით, შემოკარგები. თქვენ ლამაზი შვილი ხართ, ლამაზი ოჯახი შექმნით, აი აგერავის. გაგერძელო, სიკეთე მოგცეთ მეტყვა, ბედნიერება და აი ეს ბედნიერება ისეთი ყოფილიყოს, რომ მთელი ცხოვრების მანძილზე დღევანდელი დღე აგებას ცხოვრები 14 დღევანდელი ციფრი და ბედნიერება და სიყარული მინდა თქვენს ოჯახს. აი ესეთი მუსიკა თქვენი შვილის და მეორე შეძენილი შვილის ბედნიერება. კარგად იყავით, შემოკარგო მშობლებო. ჩვენ მშობლებს გავუმარჯოს ხალხო, თქვენთან ერთად ჩვენ მშობლებს, ვინ ჩვენ შეხვდა, ვინ გზაზე დაგვაკეთა, ვინცე სიყვარული გვასწავლა, მოფერება, სიტყვა, პასუხი, ზოგჯერ ჩუმი, ზოგჯერ ხაურიანი. წასულების ცოდნა იყოს, ცოცხლება დიდხანს იცოცხლო, იმდენხანს იცოცხლო, სანამ თავი არ მოგრძდება. ჩვენ კი არა, თავი არ და ეს ყოფილიყოს ძალიან დიდხანს. აგიმარჯოთ და კარგად იმართოთ, ბედნიერებას გისურვებთ, გილოცავთ ხელამდებს, აი ამადებია, ამადებია.
Ამაზი თქვენთვის
მეჩეთებს. ეს ჩვენ წამყვანი ჩვენ უნდა ტრიალებს, ჩვენ უნდა იყოს ყველაფერი გასასწრებ მეჯვარე. ეს ხორცი რა თქმა უნდა ჩვენით უნდა იყოს. ჩვენი ლამაზი მოქმედები, ჩვენში ვერცი თქვენი, ჩვენი მეგობრები, ჩვენი სიყვარული. გაგმარჯოთ და კარგად იყავით. ვინ დაწოშილებული ხარ და დაოჯახებული, მეხმა სიკეთება გამოიყოს. იხარებ დაიმრავლე. ვისაც არ აღწავდა მოკლე ხანში მათი წყალი გადასმუნდა და ბედნიერები საყვარელი იყოს. ეგრე თქვენ შეგიძლიათ ამ დარბაში აარჩიოთ, შეგიძლიათ გარემ გაყიდეთ აარჩიოთ, მე თქვენ გვერდით ვიქნები. აუცილებლად ვიქნები თქვენ გვერდით და დამესხუნდეთ რომ ვისაც წელს გაარჩიოთ თქვენ შეგიძლიათ. აარჩია, მე ბავშვობაში მოახმაროს. გაუმარჯოს მეჯვარეებს, აი ამ დამასხანს გაუმარჯოს, ამ ქართულ წელს დადას გაუმარჯოს, რომელსაც ხელის მომკიდეობა ჰქვია. რომელი ჩემი დიდ ნაკესაო კავშირში გადადის, რასაც ნათლიობა ჰქვია. ერთისუნადო ერთის თავზე მათ აი რამაზი ტრადიციული სათავისათვის ჩაეყაროთ საქმე, რასაც ჰქვია ნათლობა. დაენათლოთ აი ამ რამაზი ბედნიერი წვირის შვილი. ბედნიერებას და სიკეთეს გიცნობ ჩემო დამასო ხალხი. გაუმარჯოს მეჯვარეებს, ბედნიერებას. ახალ მეგობრებს ასე მოშიებულები აღარ მიგვიყვანს. მოკლედ, ნათოვარს დავუსვა.